ქალებს შეუძლიათ მართონ ქვეყანა. Ამ პროექტის ფარგლებში თელავის დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში დღეს შეხვედრა ჩატარდა, რომელიც გენდერული თანასწორობის საკითხებს მიეძღვნა. შეხვედრას კახეთის რეგიონის ადგილობრივი თვითმმართველობების წარმომადგენელი ქალები ესწრებოდნენ. პროექტი დაფინანსებულია გაეროს განვითარების პროგრამის მიერ და მისი მიზანია ხელი შეუწყოს ქალთა მონაწილეობის გაზრდას ადგილობრივ თვითმმართველობებში. Ამ პროექტის მიზანს წარმოადგენს, რომ ხელი შეუწყოს ქალთა მონაწილეობის გაზრდას ადგილობრივ თვითმმართველობაში და კონკრეტულად ეს ტრენინგი არის ერთ-ერთი ნაწილი ლიდერთა სკოლის, რომელიც ორგანიზებული არის ქალებისათვის და ძირითადად ქალებისათვის, რომლებიც არიან ადგილობრივ თვითმმართველობებში. დღეს ჩვენ საუბარი ქონდა გენდერულ თანასწორობასთან დაკავშირებით. ეს ძალიან მნიშვნელოვანი და აქტუალური პრობლემაა დღეს მსოფლიოშიც და საქართველოშიც. ქალის როლი ნამდვილად უნდა გაიზარდოს პოლიტიკაში, იმიტომ რომ ცხოვრება გვიჩვენებს, რომ პოლიტიკოსი ქალები კარგად უძღვებიან თავის საქმეს.